ეგ იყო მაგით მთავრდებოდა ათენგენა და ახლა რომ დამთავრდა, მომავალი სამშაბათი არის თიბის სამშაბათი. სამშაბათს ავდიოდით მქონეს ყველა და ყოველ წელს ახლა რაც საკუთრებაში, ანუ სამამო, ჩემი მამიშვილო ბაჭყურანი ვარ, ჩვენი სამამო რო იყოს იმისი და იმისი, იმის გარდა სასოფლო რაც იყო, იმ სასოფლო სათიბებს დანაწილებული იყო აი ეს იქიდან აქამდე ერთია, იქიდან იქამდე მეორეა, იქ მესამე და ასე შემდეგ. ამას პირველი წილი აი ეს არის, მეორე ისა და დანიშნული ხის პატარა ნატეხები, ნაწერები ქონდა, წილებს რო ეძახიან. თქვათ ჯვრარი ან ხაზი ან ერთი ჭდე ჩემია. და ჩაყრიდნენ რაღაც ქუდში, გააქანებდნენ, პირველი რო ამოვიდა, ანუ პირველ წილად ის არის, ამისია, ესე ეგრე ნაწილდებოდა სასოფლო სათიბები და მერე სამამო რაც იყო, ახლა უმეტეს შემთხვევაში სამამოდან ჩვენ მესამე წილი ქონდა და უკვე ვიცოდით სად იყო ჩვენ და რაც გასანაწილები იყო, მერე ჩვენ შიდგნით. ჩვენი მამიშვილობა ვინაწილებთ იმას. სასოფლო ესე ყველასთვის იყო ეს სასოფლო? სასოფლო იყო ყველასი და ყველას წილი ჰქონდა იმ სასოფლოში. სასოფლოში წილი შეიძლება მე რაც მახსოვს არ ყოფილი ეგეთი ამბავი, მაგრამ სასოფლო საქმეს თუ ვინმე გამოაკლდებოდა, იმას სასოფლოში წილს არ ჩაუგდებდნენ.